ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეთ. ნუ ქრისტიანობა არ უნდა გამოიგონოთ, ამაზე ვთქვით. იკითხეთ წმინდა წერილი და წმინდა მამები. გქონდეთ მოძღვართან ურთიერთობა. შეიკრიბეთ ეპისკოპოსის გარშემო. გიყვარდეთ ეკლესია და ენდეთ მას. იმიტომ რომ ადამიანი არის ქრისტიანი, თეოლოგი და ეკლესიას არ ენდობა, ეს არის სრული ნონსენსი, გაუგებრობა. და ძალიან დიდი ყურადღება მიაქციეთ იმ სათნოებას, რომლის გარეშეც ყველაფერი წყალში იქნება ჩაყრილი. ეს არის სიმდაფლე, თავდაბლობა, თავდაბლობა. თავდაბლობა აუცილებლად ვლინდება მოყვასთან ურთიერთობაში. დააკვირდით თქვენ თავს, როგორ იქცევით მოყვასის წინაშე. გესმით? აი ამ კუთხით შეაფასეთ თქვენი საკუთარი თავი. და მაშინ გადარჩევით, იმიტომ რომ თუ ადამიანი არ ცდილობს, რომ თავდაბლობის საწინააღმდეგო ვნებებს ებრძოლოს, როგორც არის ეგოიზმი, ანგარება, საკუთარი სიმართლე, პატივმოყვარეობა, სიფიცხე, სხვებისთვის ჩქუის სწავლების სურვილი და ათასი რამეა თავდაბლო ღვთის განგებულებისადმი ურჩილ. აი მაგალითად თავდაბალი ვერ იქნება ადამიანი, რომელიც წუწუნებს და არ მოსწონს არაფერი. გესმით? ვერ იქნება ესეთი ადამიანი თავდაბალი. არ მოსწონს ეკლესიაში, არ მოსწონს ოჯახში, არ მოსწონს მეგობრებში, არ მოსწონს სახელმწიფოში, არ მოსწონს სამშობლოში. მარტო უარყოფითს ხედავს. ესეთი ადამიანი არის ურჩი, თავდაბლობა ყველა პირველ რიგში ღვთის განგებულებისადმი მორჩილებაში ვლინდება. და ასე შემდეგ, ეხლა თვითონ თავდაბლობა ესეთი რთული განსამარტივებელია, რომ და ეს ჩემი პასუხები ვიცი იმდენ კი ახალ კითხვებს ბადებს, მაგრამ ეს ყველაფერი აი ესე მოკლედ ასე შეიძლება ითქვას. და თუ თქვენ აი ეს გონივრულად და სიბრძნით და აი ამ მნიშვნელოვანი სათნოებით განჟისუნარი, ხო? ადამიანი ყველა სათნოება დაგღუპავს, ნებისმიერი ლოცვას კი დაგღუპავს. თუ განჟით არ შეხედავ აი ამ სიტუაციას, გესმით? ნებისმიერი ღვაწლი. ამიტომ ეს არის მთლიანი კომპლექსი ქრისტიანული ცხოვრებისა და რაც წეღან გითხარით, დარჩით ჩვეულებრივ ადამიანებად. თქვენი უბრალოებით, თქვენი იუმორით, თქვენი ჩვეულებრივი ადამიანური რეაქციებით. ანუ ის რომ ადამიანი განხვდობის პროცესი იწყება ადამიანში და სხვა ქმნილებად უნდა გარდაისახოს, ის რაღაც უცხოპლანეტელი კი არ ხდება. აი სახარებას რო კითხულობთ, აღმოაჩენთ, რომ მოციქულები და თავად ქრისტე ჩვეულებრიობას ავლენენ. ქრისტე ისეთი ჩვეულებრივი ადამიანი იყო, რომ მასთან თანაშეზრდილი ძმებიც კი ვერ ცნობდნენ მაშინ, რომ რაღაცა განსაკუთრებული ხდებოდა, გესმით? 30 წლის განმავლობაში. იყავით ჩვეულებრივები, მაგრამ არა ცოდვის გამმართლებელი. გამმართლებელი. გესმით? აი ეს არის.